მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ულამაზესი ტარო. ასე თემაზე. ნაბიჯები, რომელსაც ვერც ერთი ვერ დგამთ, ვერც თქვენ, ვერც ის. ვნახოთ ბოლოსაბოლოს რომელი გადადგათ ნაბიჯს, შერიგებისკენ, ერთად ყოფნისკენ. ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნაბიჯები, რომელსაც ვერ თქვენ ვერ გავთ და ვერც ის. Ნახოთ, შეხედოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ როგორი ძლიერი ხართ ამ სიტუაციაში? თქვენ იმორჩილებთ ამ ადამიანს? თქვენი ძალა ჩანს? საუბრობ ქალბატონზე. ქალბატონებისთვის არის ეს გაშლა. თქვენი ძალა, თქვენი დიპლომატია. Თქვენი ჭკუა, თქვენი გონება. ამ ადამიანისთვის ეს ადამიანი ძლიერია. ძლიერია კი ბატონო, მაგრამ აი თქვენთან მიმართებაში სისუსტეს იჩენს. თქვენთან მიმართებაში უკვე თავს კარგავს. აი ნახეთ, ეხლა ამ ეტაპზე თითქოს გასულია ეს პიროვნება და ვსაუბრობთ წარსულზე. შეჩერებულია ეს სიტუაცია, დაპაუზებულია ეს სიტუაცია. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ თქვენი გზები აღარ გადაიკვეთება. ნახოთ. თქვენ გაგავშირებთ შვილები. აი. შვილები გაგავშირებთ თქვენ შემოკარგებო. თქვენი დაშორება მოხდა სიყვარულის ნაკლებობის გამო, ну, რა თქმა უნდა, სიყვარულის ნაკლებობის გამო, ეს არის ხუთიანის მონეტები, სადაც სიყვარული უკვე 0-ზეა დასული, როგორც ელემენტი რო ჩაიცლება, აი ესე. Da, ვნახოთ, აბა, ეხლა ამ ეტაპზე რას ფიქრობს ეს ადამიანი? Რას ფიქრობს ეს ადამიანი ეხლა? ეხლა სხვისკენ არის გადართული. ჩანს, როგორც იცით რა არის თქვენ, თქვენ მის გულში სერიოზულად ხართ, აი როგორც ამოტვიფროლი, აი ისე. ვინც არ უნდა გაჩნდეს მის ცხოვრებაში, ვინც არ უნდა გამოჩნდეს უბრალოდ, ვისაც არ უნდა ქონდეს ურთიერთობა, სერიოზული ურთიერთობა არავისთან არ იქნება. ეს იქნება მხოლოდ გართობა და მეტი არაფერი. ნახოთ, ეხლაც არის გართობაში. ეხლაც არის თქვენი კონკრეტული პიროვნება გართობაში. ნახოთ, აბა როგორ გრძნობს თავს. კი ბატონო, თქვენ გონიათ ეს ხიბლავს, ესეთი გართობა, ეს არ არის ის ადამიანი, ვისთვისაც ეს იყოს ღირებული საქციელი. მისთვის ეს არის მდაბიო საქციელი. მაგრამ, ну, როგორც გართობა, როგორც თავის შექცევა, აი რაღაცა ესე. ისე წარმოადგენს მისთვის აი ეს რაღაცა წუთიერი რაღაც გადაცება. აქ ჩანს მონეტების რაინდი, დამკვირვებელი, რომელიც ნაბიჯებს არ დგავს და უბრალოდ გაგვირდებათ თქვენ. დაგურება არ ეზარება, შეუძლია სულ გაგვირდებოდეთ და გაგვირდებოდეთ. სხვადასხვა მხრიდან თქვენზე იგებს რაღაცებს, საერთო მეგობრებიდან ან სოციალური ქსელიდან, ან ქუჩაში დაგინახავთ, ან ისე ან ასე. მოკლედ სულ დაგურების ქვეშ ხართ მისგან. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. მისგან ნაბიჯები თქვენკენ, აბა შევხედოთ, ნაბიჯები თქვენგან, ნაბიჯები მისგან. მისგან ნაბიჯები. ეს ადამიანი ცოტა არ იყოს ძალიან ისე. ეს ადამიანი ჩანს ტრავმირებული. ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. არ ვიცი თქვენზეა ეს ნაწყენი თუ რაშია საქმე. ყოველ შემთხვევაში ამოვიდა კოშკი. კოშკი, ეს არის სიტუაცია, როცა რაღაცა ერთი მთავრდება და მეორე იწყება. აი ესეთი. ინფორმაციები. რაღაც თითქოს ამ ინფორმაციებმა ძალიან იმოქმედეს, იცით, ამ ურთიერთობაზე. ენები. აბა შევეკითხოთ. ღვთისმადლი ჩანს. თქვენი დიდი მოთბინება დასაჩუქრდება სამყაროდან, რაღაცა ბონუსებით, რაღაცა საჩუქრებით. აბა შევეკითხოთ ახლა, თქვენგან ნაბიჯი მისკენ?
თქვენგან ნაბიჯი მისკენ შევეკითხოთაბა. Ეს ადამიანი დღეს არის ძალიან ამოვარდნილი, ძალიან არასერიოზულ ცხოვრებას ეწევა. Აი თქვენს მერე, თქვენთან ურთიერთობის მერე ამ პიროვნებას საერთოდ აღარ აინტერესებს, იცით, რაღაცა ის სერიოზული დამოკიდებულება ვინმესთან. Და დგამს ძალიან ისეთ არასერიოზულ რაღაც წუთიერი გართობები მაქვს მე. ხედველობაში ძალიან არასერიოზულ ნაბიჯებს დგამს. Ეს ადამიანი სამყაროს ძალიან უყვარს, იცით, რაღაცა თავისი რაღაც თვისებების გამო. ათიანის კვერთხები ჩანს. Რაღაცა მცდელობა ჩანს მისი. Რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. Იცით, ამ ადამიანსაც აქვს რაღაცა მისია, როგორც ჩვენ ყველას. Ამ ადამიანსაც აქვს რაღაცა მისია და სხვადასხვა აფიქრებს ეს მისია. Ბოლომდე ჯერ ერთი ვერ შეუცვნია რა არის ეს მისია. Მუშაობა? არა. შემოქმედებით უნარიანობა? არც ეს. Რაღაცა პრინციპები აქვს ამ ადამიანს. Პრინციპები, რომელსაც აი მიზნად აქვს დასახული, რომ აი ამ პრინციპით უნდა იაროს. ხმლების დედოფალი ამოვიდა ამ პიროვნების წინააღმდეგ. თქვენ ხართ თვითონ? არა, ეს უფრო ვინ არის, იცით? Მე ავიცი ხო, თქვენ თუ გეცნობათ ახლა რასაც ვიტყვი ამ ქალზე. Ეს არის პიროვნება, რომელიც არის მარტო, რომელსაც უნდა რომანტიკულ ურთიერთობაში ყოფნა, ან და რომელსაც ჰქონდა რომანტიკული ურთიერთობა და დაკარგა ძვირფასი პარტნიორი, აი ესეთი და უკვე წლებია აი ესე მარტო არის. თქვენ ხართ ეს? თუ თქვენ არ ხართ, მაშინ სხვა ქალბატონია, რომელიც რაღაცნაირად ისე ნეგატიურად ჩანს. Შემდეგ ცხრიანის კვერთხები ჩანს. სიტუაცია, რომელიც მიგანიშნებთ, რომ როგორი სიტუაცია, იცით, გინდათ შესვლა ამ სიტუაციაში, გინდათ დაბრუნება ამ სიტუაციაში, მაგრამ თან რაღაცა სევდა გიპყრობთ, იმიტომ რომ ვაი თუ ისე ვისე მოხდეს, ვაი თუ ისე ვისე მითხრას და მე ვერ მოვიტფინო. Რაღაცა აღარ გინდათ იგივე წრეზე გავლა, იცით? აქ ჩანს მისი კმაყოფილება, სხვათაშორის მისი მატერიალური კმაყოფილება და ტრიუმფალური სვლა. ნახეთ, თქვენი პარტნიორის კმაყოფილება, ფინანსური კმაყოფილება. პრიორიტეტი დღეს მისთვის არის ფინანსური საქმიანობა და ხანდახან გართობაც. მაგრამ ეს ბევრს არაფერს არ ნიშნავს, მამაკაცია და ჩვეულებრივად ერთობა. აბა ნახოთ, გართობაში ვულისხმობ მე ქალთან ურთიერთობას, რომელიც მისთვის არ მოიაზრება სერიოზულად. ვნახოთ, აბა მისთვის აი ეს ოჯახური სიტუაცია რას წარმოადგენს და რამდენად ძვირფასია, აბა ვნახოთ მისთვის. მისთვის ოჯახური სიტუაცია რამდენად ძვირფასია. ძალიან. თქვენ მოიაზრებით მისთვის როგორც მეორე ნახევარი. თქვენზე ოცნებობს. ვნახოთ, აბა ხელი შემშლელი ფაქტორი რა არის ამისთანა, თქვენზე ოცნებობს, თქვენთან უნდა, მაგრამ ელოდება თქვენგან ნაბიჯებს. ვნახოთ, აბა რაღაცა ხელი შემშლელი ფაქტორები არის აშკარად. ვნახოთ. უნდა თქვენთან ერთად ყოფნა. აბა ვნახოთ ბარიერი. რა ბარიერი არსებობს თქვენსა და მას შორის? მინდა გითხრათ, რომ აი ეს მოლოდინი, ეს დიდი სურვილი დასაჩუქრდება თქვენ დასაჩუქრდებით სამყაროდან რაღაცა ბონუსებით. სოლომონის ვარსკვლავი ამოვიდა, ნახეთ. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ჩანს რაღაც ესეთი ბონუსი, ესეთი საჩუქარი. ურთიერთობის აღდგენაზე ნახოთ, შევეკითხოთ ერთი. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივასთან დაკავშირებით, როცა დავსვი შეკითხვა, ამოვიდა აქ ესეთი ძალიან დამძიმებული სიტუაცია. ურთიერთობა თქვენი შეიძლება ითქვას ფსკერს ქვემოთ არის, მაგრამ სურვილი თუ იქნება თქვენ ორივესი,
ფენის და მისი. Რატომაც არა, შეიძლება ეს განახლდეს, შეიძლება გაცოცხლდეს. Თუ ისეთი შეურაცხყოფა არ მიგიყენებიათ ერთმანეთისთვის, მაშინ ეს შესაძლებელია, რომ ესე მოხდეს, განახლდეს თქვენი ურთიერთობა, შესაძლებელია. Აბა ვნახოთ. Stagnațiuri în drumareoba, atunci sunt iertobași, ne-am plivat. Acțiar titcos, romele gata mhare gasulia, am urt iertobidan, ugoț arsul zev sau obrop titcos, rviani, rviani sa se bia movida. Da, ugoi amismere, nahet, itsuleba situația, tozi monete bia movida, finansuri mhare are apave boli orives pares. Finansuri etil treoba. Ორივეს მხარეს არის ძალიან კარგი და ცოტა არ იყოს ეს გიმშვიდებთ ნერვებს ორივეს თქვენც და მასაც. Აბა ნახოთ ერთი შევეკითხოთ, გინდა გაჩვენოთ ეს ფინანსური მხარე ნახეთ. Მასაც და თქვენც. თქვენ ჩახავთ როგორც მონეტების დედოფალი. Აბა ნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა როცა იქნება. Ეხლა პერსონალური გაშლა რომ იყოს, აქ შეგეკითხებოდით. Რა პერიოდზე შევეკითხო? თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Რა პერიოდზე? Და პასუხობენ ხოლმე შემკითხველები ორ კვირაზე, 10 დღეზე, 1 თვეზე. Მაგრამ ეხლა აბა რა ვიცი. Მე თქვენ ვერ ხედავთ. Მოდით ნახოთ მიმდინარე წელს თქვენი ერთად ყოფნა. მიმდინარე წელს თქვენი ერთად ყოფნა. Აი ესე ნახოთ. მიმდინარე წელს თქვენი ერთად ყოფნა. Მიმდინარე წელს ამ ადამიანის გააქტიურება ჩანს, შეხედეთ, კვერთხების რაინდია მოვიდა. Მიმდინარე წელს როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, შევეკითხოთ. Მცდელობა ამ ადამიანის აქტივობა, კი ბატონო. Ურთიერთობა, რომელიც წარსულში მოიაზრება უკვე, როგორ გაცოცხლდება, შევეკითხოთ, ნახოთ. ღვთის მადლია ჩარეული ამ ურთიერთობაში. ღვთის მადლი, თქვენი შერიგება ჩანს, შემოკარგება. Თქვენ როცა შერიგდებით აუცილებლად, თუ არ გვინდა, თქვენ თუ შერიგდებით ასე, როცა შერიგდებით, ანუ მტკიცებით ფორმაში, როცა შერიგდებით, თქვენ აუცილებლად ჯვარი დაიწერეთ. Რომ აღარ მოხდეს აი ესეთი გათიშვა თქვენი. ღვთის მადლი შერიგებასთან დაკავშირებით. აი ესე შემოკარგება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ტაროს გაშლა ასე თემაზე. თქვენი ნაბიჯები და მისი ნაბიჯები, რას აპირებთ ბოლოს და ბოლოს. Ნახოთ. Ნახოთ, როგორ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. Საინტერესოა ხო ესეა, თქვენი ნაბიჯები და მისი ნაბიჯები. ახლა ვიღაცას დაინტერესდებოდა, ვისაც აქვს ანალოგიური სიტუაცია ცხოვრებაში, დაპაუზებული ურთიერთობა, შერიგება როგორ სურთ და ასე შემდეგ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაბეთ. Თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ. Დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებული და რა ვიცი, ბედნიერიც. Რამდენადაც კარგ სიტყვას შეუძლია ადამიანის დაპროგრამება. მიყურეთ, პოზიტიურად დაპროგრამდით და ასე ბედნიერად იცხოვრეთ. Არ არის ცუდი რამე ეს. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.